ჩაკეტების კონკურსის დრო. ეხლა მოусმინოთ ლაშას. ერთმანეთს შეეჯიბრება 3 კალათბურთელი სლემ დანკში. მანამდე შეგახსენებთ წესებს. თითოეულ კონკურსად ერთწლევა 1 წუთი და 3 ცდა, რომელთაგანაც მხედველობაში მიიღება მხოლოდ ის ჩატენილი ბურთი, რომელიც ჟიურისგან ყველაზე მაღალ შეფასებას დაიმსახურებს. შეფასება მოხდება 10 ბალიანი სისტემით, კონკურსი გაიმართება 2 ეტაპად და ფინალში 2 საუკეთესო შედეგის მქონე მონაწილე გადავა. ვიდრე მოთამაშეებზე გადავალ წარმოგიდგენთ ჩვენ ჟიურის წევრებს. ესენი არიან ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენი ლეგენდარული კალათბურთელები. პატაგურას პაული, გთხოვთ მივესალმოთ. თაში დაუგრათ, ტელემაყურებლებო, თქვენ დაუგარით თაში. იმ ადამიანებს, რომლებმაც დიდი წვლილი შეიტანეს ქართული კალათბურთის განვითარების საქმეში. სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები. თორქიების დინასტიის ერთ-ერთი ახალგაზრდა წარმომადგენელი. და შენგელების დინასტიაც ახალ ბოლოს და მეუღლე სამსაჯო კორპუსშია, შვილი უცხოეთშია და თვითონ აგა. კონკურსის მონაწილეებს წარმოგიდგენთ. სანაძე ესეც საგვარეულო კალათბურთელების 3 ადამიანი თამაშობს ამ ოჯახში კალათბურთს. ის პირველად არის როგორც მოგახსენეთ მანამდე სუპერლიგის All-Stars-ზე. მეორე მოთამაშე აკაკი დვალიშვილი. რუსთავის წევრი All-Stars-ის 5 გზის მონაწილე 2011, 12, 13 და 14 წლებში ზედიზედ. იგი არის აგრეთვე 2010 წლის All-Stars-ის საუკეთესო მოთამაშე და გეგი ბაქრაძე, საკალათბურთო კლუბ ოლიმპის წევრი, რომელიც პირველად არის წელს სუპერლიგის All-Stars-ზე. ამრიგად ლაშამ დაასახელა ისინი, ვინც მიიღებენ მონაწილეობას, მე რამდენიმე წამით ვისარგებლებ დაემატა მათ. და წარმოგიდგენთ მათ, ვინც ჩვენს მოწინააღმდეგე მხარეს ეხლა არა, ეხლა ჟიურის წევრები არიან. მოთამაშეებს ხო გამოვიდნენ მოთელვაზე. საჩთა ბრიგადა, რომლებიც ემსახურებიან აი ასეთ ლამას სპექტაკლს, საკალათბურთო სპექტაკლს, ესენი არიან საჯი მდივნები, ქეთევან შენგელია, შენგელების ოჯახის წარმომადგენელი, თამარ ბუიღლიშვილი, იახუნდაძე, ხათუნა ქაჭლიშვილი, თამარ ჩხაიძე, ქეთევან ქიქოძე, გიორგი მირაშვილი და კომისარი მერაბ რატიშვილი. ახლა ვინ არის თავს მერაბს, რომელიც საერთაშორისო დონის კომისარი გახლავთ, თანაც გამორჩეული საჯების შესახებ. მე ერთხელ მოგახსენეთ, რომ მაგა კუბატაძე, დავით ბერიშვილი და მიხეილ ვართანოვი. დიახ, დავითი და მიხეილი ერთ დროს როცა დავითი ამთავრებდა თავის საკალათბურთო კარიერას, ხოლო მიშა იწყებდა ჩვენ კლუბში იყვნენ და სამხულიანად გამოირჩეოდნენ. აი ახლა ვნახოთ რა იქნება ჩატენების კონკურსში. რა თქმა უნდა, იქნება ძალიან საინტერესო. BJ Young-ი, ბათუმის კლუბის წარმომადგენელი, აკაკი დვალიშვილი, რუსთავი, გეგი ბაქრაძე და მათ დაემატათ პირველი. აი ვნახოთ რამდენ ქულას მისცემენ საჯები იქნებიან თუ არა ძალიან მკაცრები. 4-8-1-9 ზეგი 32 პლუს 41 ქულა. ორმოცდაათი ქულა. როგორ გინდა გადააჭარბო? 11 ქულა. ნიკოლაიშვილი მეუბნება რომ 11 არ არსებობს. მეც ვიცი, მაგრამ ნახოთ ახლა დვალიშვილი, რომელიც ჩვენი ჯილა. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ლეგიონერს არ გულშემატკივრობთ, მაგრამ მაინც ახალგაზრდებში ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მოგზალებული, ძალიან პერსპექტიული და გამორჩეული. ორ ამ სიმაღლეზე ახლა. მაგრამ არ ვიცი ახლა ეს ათიანებს დაიმსახურებს თუ არა. 8 ჯერჯერობით 9 სამწუხაროდ 2-9-3-8 24 და 18 42 ქულა გამოდის არა 24 და 18 3-8 2-9 კიდევ ერთი ორი ბურთით ნახოთ ოჩახ ერთი მარჯვიდან ერთი მარცხნიდან ათიანები 9 ნოდარ თორქია მათი შენგელია 9
ესე იგი 2-10 და 3-9. ეს უკვე 47 ქულა. მეორე ადგილზეა. 47 ქულა. აკაკი დვალიშვილის შემდეგი მოთამაშე. აი აკაკი დვალიშვილის კიდევ ერთი ეს ეფექტური ჩადენვა ნახეთ ტელემაყურებლებმა. რა თქმა უნდა თქვენ გარკვეული პრივილეგია გაქვთ ტელემაყურებლებს, იმიტომ რომ მეორედ ხედავთ ხოლმე ჩვენი ლევან ლეკვეიშვილის და ტექნიკის წყალობით აი ესეთ ლამაზ ჩადენვას. ახლა ნახოთ რა ხდება. კი, კარგად გაკეთდა, მაგრამ 10 9 10 ქულიანები 4-9 1-10 ეს 46 ქულა. საუკეთესო შედეგია ჩვენა. აკაკი დვალიშვილმა ქალბატონებო და ბატონებო 47 ქულა. 47 ყოფილა. მე როგორ დავაკელე? ჩემ ჯილას ქულა. შემდეგი მოთამაშე გეგი ბაქრაძე. გეგი ბაქრაძე. ავახნევოთ გეგი. ოლიმპის გუნდის წევრი გეგი ბაქრაძე, რომელმაც თამაში ნახეთ ჩინებული პასებითაც გამოიჩინა თავი და ერთი გენიალური ბურთით ჩააგდო, ერთი კი არა რამდენიმე. აი ნახოთ. გეგის პირველიც და ძალიან რთული მოძრაობა იყო. მე მეგონა მიდიოდა მარცხენა მხრიდან. 5-9 5-9 კარგი ნომერია, მაგრამ ქულები არ არის მაქსიმუმი 45 ქულა. ზეზბურთი რომ ჩავარდნილი იყო, ალბათ გეგი მაქსიმუმს მიაღწევდა, მაგრამ აქვს პოტენცია. ალბათ შეატყოთ რა. კიდევ ერთი ცდა. ძალიან მკვეთრი მოძრაობა. ზურგით ნახტომი, მაგრამ 9 და 9. 10-იანებს ვერ ხედავ. ლավ 5-9. კიდევ ერთი დამატებით სიტყვობს, ალბათ კონკურს გარეშე. აი რას გვეტყვის ლაშა წამყვანი. კიდევ ერთხელ შეუძლია გეგის ჟიურიმდე. მომეწოდა ინფორმაცია, კიდევ ერთხელ შეუძლია სადოს ბედი. აი ესე იგი ითვლება კონკურსში. არ გამოუვიდა. არა უშავს. გეგი ახალგაზრდა გალათბურთელია, მას ყველაფერი წინ აქვს, მაგრამ ის პოტენცია რაც ნახეთ გვაძლევს იმის უფლებას ვთქვათ რომ რამდენიმე წელიწადში ის შეიძლება გამარჯვებული იყოს. გიორგი ბარბაკაძე ყველაზე ტიტულოვანი, აი ამ ოლსტარის მოთამაშე, ყველაზე ტიტულოვანი ჩატენვებში, სამქულიანიც აქვს მოგებული, რაც ყველაზე გასაკვირია და ვნახოთ გიორგი. პატარა ველურა. მე მგონი ჩვენც უნდა დავუღრათ სპორტულმა რედაქციამ და თქვენს ტელემაყურებლებს. 10 და 9. მაგრამ 10-მდე ვერ მივიდა რა და გენიალური მოძრაობა გააკეთა ბარბაკაძემ. არ ვიცი ახლა ვის რას ესაუბრება. ყოველ შემთხვევაში კიდე რამდენი ცდა უნდა? 2 ცდა აქვს მას. ანატოლი ბოისა ჩვეულა და ან ცობს იქ. არ დაუჯერო ბოისას. ისე, ასე თუ ისე ფინალში 2 გადის და რა თქმა უნდა შანსი აქვს. ბარბაკაძის მეორე ცდა. შორივანძილი ფინალში გასვლის. ეს უკვე მე მგონი ზღაპარია. 10-იანები კი არ მისცეს, ფეხზე ადგენენ ჟიურის წევრები. ფეხზე ადგენენ ჟიურის წევრები და მე მინდა გითხრათ რომ NBA-ს ოლსტარიც გვინახია, აი აქ ვზივართ რედაქციის წარმომადგენლები, მართალია მათ მიკროფონი არ აქვს. მადლობა ლევანს, რომელიც კიდევ ერთხელ კი არა 10-ჯერ ვაჩვენოთ, იმიტომ რომ ასეთი რამე მე მგონი საქართველოს კალათბურთელთა 14 მართლაც მიუღწეველია. ნაკრები, რომლებიც ევროპის ახალგაზრდულ ლიგაზე ასპარეზობენ.